წმინდაზე 70 კილო ფერმაჟნივს 60 კილო მაგიდები ნომრებით ჩვენ გამარჯვნი მიყოს პირველი მაგიდა მარცხი მეორე მაგიდა რო გამომიძახეთ პირველ მაგიდაზე მონაწილეებს გამოცხადეთ პირველ მაგიდაზე და მოგებული მოვიდეს და ჩავეწეროს ჩაღმოსე ციკიანი ბეკა უსმინე გიორგი ჯოიზე მამუკა მარნეული გეოლიშვილი გიორგი საგარეჯო უსმინე ლუკა უსმინე ლუკა კარგად ეგრე გაბრაზებით შემოგევლე აბა რა საბა ვინიაშვილი საგარეჯო
Çakako. Çakako. Çemtis ძალიან დიდი პატივია. Aba, რას იტყვი მამუ? სასწაული ქავს გასწავლე. სასწაული. ამპლასები ამპლასები ფინანსი შეფასდები. აი. შარვას ეძიასული დედო ეძიასული. მოითხოვე ხელი ხო? ხელშია ყენე კარგად. აი ეგრე. ხოჩა ხო? აი ეგრე ხო? აუ შეიძლება უნდა გიქნა ყოველ ეს.
მარტო გაერთო ხელი შეაყენე კარგად. Давно. Ევქეშვილი დაისვენებს ერთად. You got it. Ochak Luka. ბახუშია ყენე ხელი კარგად. კარგად შეაფასე და ისე გადაწიე. აი ეგრე მხარი ყველაფერი კარგად. დო.
აბა რა მიულოცოთ, მიულოცოთ. მიულოცოთ. Et nous sommes en train de...